შეხვედრა ქონდა ევროკავშირში გენერალ კოსტა-რიკასთან სამხედრო კომიტეტის თავმჯდომარესთან და ასევე ქალბატონი მაგერინის მოადგილესთან, ვინც კურირებს მისიებს საქართველოს თავდაცვის მინისტრო. გამოძების ინტენსიურ ფაზაში არის შესული ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკასთან მიმართებაში, გაეროს მიერ გამოქვეყნებულ ბრალდებებთან მიმართებაში და ჩვენი ამოცანაა, რომ ყველა წყარო ჩავრთოთ, ყველა მხრიდან მივიღოთ ინფორმაცია, ყველანაირი ტიპის ინფორმაცია შევკრიბოთ იმისათვის, რომ გამოვრიცხოთ შესაძლებლობა იმის, რომ ამე გაგვეპაროს ამ გამოძიების დროს. ჩვენ მივიღეთ სრული მხარდაჭერა ორივე ოფისისგან ევროკავშირის თანამშრომლობაზე. ჩვენი ინტერესი თანხმდრია ქართული მხარეს და ევროკავშირის დაინტერესებული ვართ, რომ ეს საკითხი ერთხელაც ამუდამოდ გაირკვეს, დასრულდეს და ყველა სპეკულაციები დამთავრდეს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აი ამ შეხვედრებით გაჩნდა იმის შესაძლებლობა, რომ კიდევ უფრო სწრაფი ტემპებით წავიდეთ. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ამ დღეების განმავლობაში ჩვენ თუ კი რამე არსებობს, თუმცა ორივე ოფისში, როგორც სამხედრო, ასე სამოქალაქო ოფისში მივიღეთ პასუხი, რომ მათ არ ახსენდებათ რამე 2014 წლიდან, რომ რამე მსგავსი არსებობდეს, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, დაждებიან ჩვენები ერთად და არქივებს გაივლიან. თუ კი რაიმე არსებობს, ჩვენ ამასთან წამოვიღებთ თბილისში უკვე ბრიუსელიდან დაბრუნებულები, ასევე გეგმავთ ვიზიტს ჟენევაში უკვე მომავალ კვირას და შესაბამისად ყველა ამ დოკუმენტის საფუძველზე გაიგზავნება უკვე საგამოძიებო მოთხოვნები ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში. მე ვარაუდობ, რომ ეს პროცესი ძალიან დიდხანს არ გაიჭიმება და სადღაც მაქსიმუმ ყველაზე გვიან ერთი თვის განმავლობაში ჩვენ უკვე შევძლებთ, რომ სრული სიმართლე დავდოთ მაგიდაზე და ამ პოზიციით, დოკუმენტებით და მტკიცებულებებით გამყარებულები წარსდგეთ გაეროს წინაშე. არ შეიძლება ბრალდებები წაუყენო ადამიანებს ძალიან მძიმე დანაშაულის ჩადენაში და ეს ბრალდებები არ იყოს მტკიცებულებებით გამყარებული. თუმცა და მათ უნდა ამტკიცონ, რომ მინიმუმ დანაშაული ჩაიდინა. თუმცა კიდევ ერთხელ ამბობ, ჩვენი ვალდებულება არის, რომ ის პატარა ჩდილიც კი, რომელიც მიადგა ქართულ ჯარს, მაქსიმალურად გავფანტოთ და ყველა პრობლემა მოვაგვაროთ. ეს ჩემი პირდაპირი ვალდებულება არის და ამიტომ ამ მიმართულებით ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ. განხილულ იქნა ჩვენი მონაწილეობა ევროკავშირის მისიებში აფრიკაში, როგორც ცენტრალურ აფრიკაში, ასევე მალიში. მასპინძლებმა ხაზი გაუსვეს იმ მნიშვნელობას, რომელიც აქვს საქართველოს მონაწილეობას ამ მისიებში. ევროკავშირი აფასებს საქართველოს კონტრიბუციას. ჩვენი მხრიდან დადასტურდა ეს ევროსაქართველო მზად არის ითანამშრომლოს ევროკავშირთან თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროში და მომავალში განვიხილავთ ჩვენ კონტრიბუციებს ევროკავშირის ოპერაციებში.